მინდოდა მე რომ მქონოდა ბაღი, ბავშვობიდანვე, პატარა ვიყავი მაშინ, როცა წარმომედგინა და მინდოდა დიდი სურვილი მქონდა რომ მქონოდა ბაღი, სადაც მეკნებოდა მეორე საინტერესო მცენარე. ამას ბაღი, რა ვიცი, ასე მინდოდა სულ. დავიწყეთ ამ ბაღის შენება და მოწყობა და აი დღემდე სულ შრომობთ, ძალიან შრომობთ. ისე ვმუშაობ და ისე ვაკეთებ, როგორც მე მომწონს და თუ სხვებსაც მოეწონებათ, თუ მოვლენ და ისინიც ისე ამოვნებენ, ჩვენ ამით ძალიან მადლობლები ვიქნებით, იმიტომ რომ რა ვიცი ეს მე ვშრომობ, ვაკეთებ ჩემს საქმეს, დანარჩენი თავისით მოდის. მე სულ ვამბობ, რომ ჩვენ ვართ უკონკურენტო ორგანიზაცია ვართ, ჩვენ არ ვყავს კონკურენტები, იმიტომ რომ ამდენ ძალის ხმევას, ამდენ ენერგიას და ამდენ სიყვარულს ვერავინ სხვა ვერ ჩადებს ამ საქმეში. და ამიტომ ვისაც უნდა შემეჯიბროს, იმიტომ რომ აი ეს არის წარმატება. როცა სიყვარულით აკეთებ საქმეს, როცა მთელს შენს გულს, მთელს შენ ემოციას დებ ნებისმიერ საქმეში, მაშინ გამოდის ისე როგორც ჩვენი ბაღი. მე მებაღე ვარ, წარმატებული მებაღე ვარ და ეს ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის და საერთოდ ძალიან კარგია, როცა რაიმეს მიზნად დაისახავ, ის მიზანი შემდეგ გამოდის, აგიხდება ასე ვთქვათ ოცნება და ეს გამოდის მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა შენ მთელს სულს, მთელს ენერგიას, მთელს გულს, მთელს სიყვარულს დებ საქმეში. სიყვარულით მოებიდო საქმეს. მეტი არაფერი და რჩევა არ შემიძლია მე დიდი რომელი რჩეველი მე ვარ, ერთი ჩვეულებული მებაღე ვარ, მაგრამ მე მიმაჩნია რომ ადამიანი რასაც აკეთებს, ამას ჩემს სტუდენტებსაც ვეუბნები, ამას ყველას ვეუბნები, ჩემს მეგობრებსაც, მეგობრის შვილებს, ყველას ვეუბნები რომ შეეცადეთ იპოვნოთ თქვენი საყვარელი საქმე. პირველი ეს არის. მოძებნო ჯერ ის რა განიჭებს შენ სიამოვნებას, რა საქმე, რა შეგიძლია სიყვარულით აკეთო, შემდეგ შეუდგე და აკეთო ის საქმე სიყვარულით. სიყვარულით ნაკეთებ საქმეს, ყოველთვის ეთყობა, შედეგიც ყოველთვის აქვს. არც ერთი სიყვარულით ნაკეთების საქმე მე არ მინახავს შედეგს.